პირში გადნობა ჯობია, ხელში გადნის და თუ ცეცხლი გინდია, ცეცხლი გაითილ ხელები. კიდევ ერთხელ. ეცადეთ, თუ საშუალო არ გაუფლიანდეთ, თუ ქურთუკი გაცვიათ, გაიხადეთ სიარულის დროს, ხელით ატერეთ ქურთუკი, თორე გაუფლიანდებით იქნება ძალიან ცოტა. კიდე რა მინდოდა ვთქვა, თუ თოვლში მიდიხარ და მორები ყრია და წაქცეული ხეებია, ან ქვიანი ადგილია, იარეთ მაქსიმალურად ფრთხილად, ჯოხით იარეთ, იმიტომ რომ შეიძლება მორებს შუა ფეხი ჩადგათ, თოვლში არ აჩანს. აი ესე მოყვეთ შიგ და გადაიტეხოთ ფეხი, ან იღრძოთ. ან ქვებს შუა რაღაცა მოხდეს, ან შეიძლება ორმო იყოს და დანამქრული იყოს. თუ ტყეში ხართ და შარში, იცოდეთ რომ ეგ არის საციცოცხლო მნიშვნელოვანი, ფეხი არ გადაიტრიალოთ. დაღუპავთ ეგ რა, ანუ იყავით მაქსიმალურად ფრთხილად, გახედოთ ფაფუკი თოვლია, თუ ესეთი სწორი ტყეა ხომ, მაგრამ თუ რამე ხეები ყრია და რამე ქვები, იცოდეთ რომ ძალიან ფრთხილად იყავით. ბანაკს თუ აკეთებთ.